ჩვენს ქვეყანაში ჩატარებული არჩევნები თითქმის არც ერთმა ქვეყანამ არ ცნო როგორც დემოკრატიულ და თავისუფალ გარემოში. სისტემატიურად იყენებს შინაგან საქმეთა სამინისტრო აქციის მონაწილეების მისამართი წყლის ჭამს და ეხლა თქვენ ნახავთ კადრში, აი სწორედ ეს არის ფორმა, რითაც სურს შინაგან საქმეთა სამინისტროს მართლ პარტიას აქციის მონაწილეები დაშალოს, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 2 საათზე მეტია ზუსტად აი ამ ვითარებაში არიან აქციის მონაწილეები, ხდება მათ მიმართულებით წყლის ჭამის გამოყენება, ამის მიუხედავად აქციის მონაწილეები არ იშლებიან, რჩებიან ტერიტორიაზე და